ახლა კი დოკუმენტური ფილმის პრემიერა გვინდა შემოგთავაზოთ, ხალდეს აჯანყება, ასე ქვია გოგი თორაძის დოკუმენტურ ფილმს, რომელიც სტუდია სინემატოგრაფმა გადაიღო და ახლახან თბილისში კინოს სახლში უჩვენეს ფართო საზოგადოებას. სოფელი ხალდე ზემო სვანეთში მდებარეობს. იგი თავისუფალი სვანეთის სოფელი იყო და ამ თავისუფლებისათვის ყველაფერი გაიღო. მე-19 საუკუნის 70-იან წლებში ეს პატარა სოფელი ქართველთა თავდადების სიმბოლოდ იქცა. რამდენიმე ათეულმა სვანმა გაბედა და დაუპირისპირდა რუსეთის იმპერიას, რომელმაც სვანეთი 1953 წელს დაიპყრო და მაშინვე დაიწყო მისი თანდათანობითი გარდაქმნა. თავისუფლების მოყვარე სვანებმა საკუთარი სიცოცხლის ფასად ყველაფერი სცადეს მშობლიური სოფლისა და ოჯახების დასაცავად. ფილმი ამ აჯანყების ქრონიკებზეა აგებული და შეძლებისდაგვარად იმდროინდელ ისტორიულ პერიპეტიებს გადმოგვცემს. ფილმის იდეის ავტორია ჯოყოლა ჩეგიანი. სცენარი ეკუთვნით თენგიზ თხილავასა და ბექა ონიანს. რეჟისორი კი გოგი თორაძე გახლავთ. პირდაპირ ეთერში გვერთვება ფილმის იდეის ავტორი ბატონი ჯოყოლა ჩეგიანი. პირველ რიგში მოგესალმებით. მივესალმებით თქვენ ტელევიზიას, თქვენ მაყურებელს. მშვიდობა ჩვენ ქვეყანას. მოკლედ, მე რამოდენიმე ფილმი მაქვს სვანეთზე გადაღებული ისტორიული ფილმები. მაგრამ სულ მქონდა ამის სურვილი, რომ გადამეღო ხალდეს აჯანყება. მაგრამ მიზეზთა გამო ვერა და ვერ ვახერხებდი და უფრო სწორად მხატვრული ფილმი გვინდოდა გადაგვეღო. აუ რა ვერ შევძელი მხატვრული და შიგადაშიგ სცენებიც გვაქვს ეხლა ამ იმაში 25 წუთიან ფილმში და ნუ რაც შევძელით ეს გავაკეთეთ მოკლედ. დოკუმენტური ისტორია და ყოფა ჩვენი ქართველთა ჩვენი კუთხეების ანალოგიურია, ერთმანეთს გავს სამწუხაროდ ჩვენი ტრაგიკული ისტორიები. 1876 წელს, 75 წელს უფრო სწორად რუსებმა ძალმომრევობით შემოიერთეს სვანეთი, მაგრამ ბალს ზემო სვანეთი არ დათანხმდა, არ იყო ამ რუსეთთან შეერთების მომხრე. ნუ ამას მოყვეს ყველაფერი მიწის ძალადობას, მიწის აზომვას, მიწის აზომვებს, ტაბეგროვას დაიფიცეს ბალს ზემო სვანებმა, რომ ერთობლივად გამოსულიყვნენ რუსების წინააღმდეგ, მაგრამ სამწუხაროდ მერე მეფის რუსეთის ჩინოვნიკებმა დიდი როლი ითამაშეს ამაში, გათიშეს სვანები ერთმანეთში და ნუ რა თქმა უნდა ყველა დროს იყო მოღალატე და გამოჩნდნენ ის მოღალატეებიც და სამწუხაროდ დარჩა ხალდე პირისპირ იმპერიასთან 40 კაცი 19 ოჯახით, 4 გვარი. ჩოფლიანები, ჯოხაძეები, გასვიანები და ჩეგიანები. 40 მეომარი კაცი ებრძოდა რუსეთის იმპერიას, ეს უკვე 1876 წელს იყო, აგვისტოს თვეში. მაგრამ წინაპრებს სამწუხაროდ ტყვია-წამალი გამოელიათ და ბოლოს ზარბაზნებით აძლიეს, შევიდნენ სოფელში, კოშკებს ლაღუმები დაუდეს და ისე წააქციეს კოშკები ლაღუმებით. მაგრამ კოშკები ერთიანად როგორც კაცი წაიქცევა, ისე წაიქცნენ და ამაზე გაბრაზებული გენერალი ციტოვიჩი, ესე იგი ეს როგორ რო კოშკები ვერ დავანგრიეთო მთლიანადო და უბრძანებია ჯარისკაცებისთვის, რომ დაუდეთ ლაღუმებიო და ქვაზე არ დატოვეს, ისე დაანგრიეს ეს 11 კოშკი, მოკლედ. 11 კოშკი იდგა ხალდეში. აი ესეთი ისტორია და ბოლოს წინაპრები გაექცენ მთებში, მაგრამ სამწუხაროდ ჩაიგდეს ცოლ-შვილი და შეუთვალეს, რომ თუ არ ჩაბარდებით ცოლ-შვილს დაგიხოცავთო და იყო ამის მაგალითები სამწუხაროდ, რომ ბავშვებს იჭერდნენ და მშობლების მაგიერ რუსები და ნუ ხალდელებმა ვერ გარისკეს ცოლ-შვილით და ჩაბარდნენ ქუთაისის გუბერნიაში. ჩვენ წინაპრებს ნიკო ნიკოლაძე და აკაკი წერეთელი იცავდნენ. და აკაკის უკითხია წერეთელს, რომ რა აზრი ქონდაო თქვენ მაინც მცირედი იყავითო და აკაკი ბატონო ბრძოლას ყოველთვის აქ აზრიო და ამ ბრძოლის შედეგად გადარჩა სვანეთი მიწების დაბეგრვას და ბევრ რამეს. ბოლომდე სანამ ყრია-წამალი ქონდათ, ბოლომდე იბრძოლეს. მერე ცოლ-შვილი რო არ ჩააგდოთ, კიდე იბრძოლებდნენ, მაგრამ ცოლ-შვილით ვერ გარისკეს. რუსებმა ერთი ამ წინა აჯანყება, წინა 1875 წელს მთლიანი სვანეთი როცა აჯანყდა, იქ ერთი ქურდიანი ვერ ჩაიგდეს ხელში და დაიჭირეს მისი მცირეწლოვანი ბავშვები და წაიყვანეს ქუთაისში. და ნუ გახდა ის ქურდიანი მერე რო ჩაბარებული იყო, იწულებული გახდა. ნუ ასეთ რამეს ჩადიოდნენ და ეს ხო იცოდნენ ქალდელებმა და ამიტომ ვერ გარისკეს და ჩაბარდნენ. Это чертовая баба сделать! Да не к черту, все равно сдохнет. Ни в коем случае! Приказ! Ты помнишь? Надо все сдохнуть! И так, что все видели! А потом папаху поищем! ანა ჯერ რეჩქუ უპალა, მზე იძონა იჯოლში. Слышишь, а это! უმახიგვე. С нами крестная сила. Это ведьма. Пошли отсюда. Никакая не ведьма. Ты просто боишься. Я дальше не пойду. Иди, если хочешь, а я пошел искать папаху. სოფელი ხალდე ზემო სვანეთში მდებარეობს, მდინარე ხალდეჭალის ხეობაში. ხალდე თავისუფალი სვანეთის სოფელი იყო და ამ თავისუფლების დასაცავად ყველაფერი გაიღო. მე-19 საუკუნის 70-იან წლებში ეს პატარა სვანური სოფელი ქართველთა თავისუფლებისთვის ბრძოლის და თავდადების სიმბოლოდ იქცა. რამდენიმე ათეულმა სვანმა გაბედა და მარტო დაუპირისპირდა უზარმაზარ იმპერიას. მტერმა დანებება შესთავაზა, მაგრამ მათ უარით უპასუხეს და ბრძოლა ამჯობინეს. მათ იცოდნენ, რომ არავინ მიეშველებოდათ. ისიც კარგად იცოდნენ, რომ რუსეთის იმპერიას ჯარი და ძალა არ დაელეოდა, მაგრამ თავისუფლების უბრძოლველად დათმობა ხალდეშელებისთვის წარმოუდგენელი რამ იყო. სვანეთი რუსეთმა 1853 წელს დაიპყრო და მაშინვე დაიწყო მისი თანდათანობითი გარდაქმნა. სვანეთის ტერიტორიაზე შეიქმნა საბოქაულო. რუსული ადმინისტრაცია კოლონიური პოლიტიკის გატარებას შეუდგა. ამის შემდეგ დაიწყო თავისუფალი სვანური თემების მიწების და შინაური ცხოველების სულადობის აღწერის მცდელობა, მათზე გადასახადის დაწესების მიზნით. ამან დიდი მღელვარება გამოიწვია ხალხში. ამ მღელვარებას ხელს უწყობდა თავადი თენგიზ დადეშქელიანი, რომელიც რუსების დახმარებით თავისუფალ სვანეთზე გაბატონებას იმედოვნებდა. მიწების აღწერის გამო დაწყებული მღელვარება წინააღმდეგობის გაწევის გადაწყვეტილებაში გადაიზარდა. დაახლოებით 2-3 ათასი კაცი გამოცხადდა კალის თემში და კალას წმინდა კვირიკესა და ივლიტას ტაძარში შალიანის ხატზე დაიფიცა, რომ საჭიროების შემთხვევაში ქუდზე კაცი გამოვიდოდა საკუთარი კუთხის და თავისუფლების დასაცავად. ამავე დროს თენგიზ დადეშქელიანს შუამავლობა თხოვეს რუსულ ადმინისტრაციასთან. დადეშქელიანმა სვანები გადასახადების გადაუხდელობისკენ წააქეზა, მერე კი რუსული ჯარი გამოითხოვა მათ დასაშოშმინებლად. ქუთაისის ვიცე-გუბერნატორმა ნიკოლოზ მალაფეევმა მოტყუებით, ძალმომრეობით და ოჯახების დაპატიმრების შანტაჟით შეძლო სვანების წინააღმდეგობის მეთაურების დიდი ნაწილის დაპატიმრება და ქუთაისში წაიყვანა ისინი. ყასბულათ შერვაშიძე, ყანსავ შერვაშიძე, ბიტი იოსელიანი, გინადრუხ ფარჯიანი, ბექმურზა წერედიანი, თაისავ კვანჭიანი, ედავ გირგვლიანი, პიკა გირგვლიანი, სვინჩი ჯაფარიძე, ბესი გოშთელიანი, მაბილა ფილფანი, მურატბი ჩართოლანი, ბექა ფილფანი, შახუბად ქურდიანი, ბაბი ნავერიანი, რომელიც ხალდეშელი ჩეგიანების მაღვშის მომი ჩეგიანის ძმადნაფიცი იყო. მათი უმეტესობა ქუთაისის ციხეში გარდაიცვალა. მომდევნო 1876 წლის ივლისში სამხედრო ლაშქრობისას ხალდეში რუსებმა ხიშტებზე ააგეს მათთან მოსალაპარაკებლად გასული გიერგ და გეგი გასვიანები. ამის შემდეგ მათი მიმართულებით ერთდროულად ატყდა სროლა ჯოხაძეების, ჩეგიანების, გასვიანების და ჩოფლიანების 12 კოშკიდან. ეს ბრძოლა რუსების დამარცხებით, მათი მეთაურების და რამდენიმე ჯარისკაცის დაღუპვით დამთავრდა. ამის შემდეგ დაინიშნა დიდი სამხედრო ექსპედიცია გენერალ-მაიორ ერასტ ციტოვიჩის მეთაურობით. Ваше превосходительство, подчиненный мне взвод горной батареи 39-й артиллерийской бригады производит приготовление по вводу огня по противнику. Продолжайте, господин поручик, слушаю. Ну, помилуй, спаси и сохрани. Споспешествуй, Господи, в борьбе с этими дикарями. ხალდეს წინააღმდეგ რუსეთის ადმინისტრაციამ მნიშვნელოვანი ძალები გაგზავნა. ალექსანდროპოლის 161 ქველითი პოლკის 6 ასეული, გურიის და კახეთის მილიციის 2 ასეული პოლკოვნიკ თავად წულუკიძის მეთაურობით, საარტილერიო ოცეული და მესანგრეთა ასეული. ამ ძალებმა 1876 წლის 10-დან 19 აგვისტოს ჩათვლით კალას თემის სოფელ ლალხორში მოიყარა თავი. ჩოლურის თემის სოფელ ჭველფიდან ლათფარის ქედზე რუსებმა საურმე გზა გაიყვანეს, რომელზეც არტილერია გადაატარეს კალამდე. აქვე გამოცხადდა ბოქაულის თანაშემწე თავადი თენგიზ დადეშქელიანი ბალსქვემო სვანების 50 კაციანი რაზმით. დამსჯელ ექსპედიციაში ასევე მონაწილეობდნენ თავადი გარდაფხაძეები და ასათიანები. მახშიერ მინგარენ ყვაბანხში ლაქუმიმოყ ფადასხაქვე ჩულიფხჟე ქორთელიზი ილიმარე. შუგვეშილასტერგვა ივაი მახშვია და ეჯი ეს ყილა ყეიგვა ეშლა ყიგვა იშგენ შუკ მამოქცირხნა ალიგვარლეს. ლეჩვემი. გვიშკე ღოშოლუ იმესყი ხეჯიგვარლესყი. ხალდელები სულ 40-ნი დარჩნენ რიცხვით ბევრად მეტი მოწინააღმდეგის პირისპირ. ხალდეში მცხოვრები ჯოხაძეები, გასვიანები, ჩეგიანები და ჩოფლიანები სოფლის დასაცავად ემზადებოდნენ. სოფელში ცხოვრობდა ქოჩქიანების ერთი ოჯახი, რომელიც ჯერ კიდევ რუსების პირველ ლაშქრობამდე გავიდა ხალდედან და მის დაცვაში მონაწილეობა არ მიუღია. ხალდეს ოთხი გვარის მახშვები, მომი ჩეგიანი, გურმაჩ გასვიანი, გეგი ჩოფლიანი და ჯოხან ჯოხაძე სოფლის ბედზე და მათ სამომავლო მოქმედებაზე მსჯელობდნენ. მარე აკალიფშეს იშგვის ჯეგვარ ხუჩე იშკენ ჰედოსმა ვენიედი დაგრაგვარჩქა ხუჩე. მარჯირა რუსელთა იშია ხალეშია ჯვა ვა. ლაირლაგას ლაგ ამლო გუნლუჩხვავი ხალია. ალია რაღრე ქუშკუელა ხუტათე. ლაიგვარ ლემერგ ლეხვად ლაშია ილუხტე დალია. იშკუელა მართლ დალი მეხეთ. ვერბეთ ლაგუმარჯინე. ამჯი გვალეჩნი შენ ამგოშია ეს. ღერბეც ნაგხამიედო. ამზორი ღერბეთ ხალდეს ჩვენს. ი შვანიაში ხალდე ვერი მოქდენის აღო შვანია ლამზორ ი ღერბეთ უხეთ. ამენ. ალჩეთ საყრაკის ალჩეთ. მომი ჩეგიანმა ზუსტი გასროლით მოკლა რუსული არტილერიის მემიზნე. საჭირო იყო სხვა არტილერისტების განადგურებაც. ხალდეშელების ექვსკაციანი ჯგუფი გვიან ღამით მოულოდნელად დაესხა თავს მოწინააღმდეგეს. სამი მეზარბაზნე მოკლა, ოთხი კი მძიმედ დაჭრა. რუსები იძულებულნი გახდნენ მემიზნედ ქართული მილიციიდან ვინმე თავადზე მოეყვანათ. Так что раненые смогли встать у орудий, дополненные людьми из переходного предприятия. Наводить будет Таваев, у него есть опыт. Ну, Таваев, приступай. Слушаю. Ты что, в молоко целишься? Так что, прицел избыт, ваше благородие. Мерзавец! Изменник! Господин поручик, наводить будете вы. Слушаюсь. Не смотрите, не промахнитесь. Никак нет. Придвинуть орудие ближе, чтобы накрыть все село. Выбивать дома и башни по очереди. Там же могут быть женщины и дети. Что? Противоречить? По истечении экспедиции вы будете преданы полевому суду. А здесь и сейчас будете собственноручно хоронить убитых вами жителей. Предлагаю выполнить приказ незамедлительно! И убрать отсюда это. უთანასწორო ბრძოლა ერთ კვირას გაგრძელდა. მტერმა ხალდე ალყაში მოაქცია და მას თანდათან ავიწროვებდა. არტილერია! პლი! სწორედ ამ ბრძოლებისას შეიქმნა გმირული საფერხულო სიმღერა გაულ გავხე. 1876 წლის 27 აგვისტოს რუსებმა ხალდეს იერიშით აღება სცადეს. ხალდელებმა მედგარი წინააღმდეგობა გაუწიეს და მოიგერიეს, მაგრამ ტყვია-წამალი გამოელიათ და იძულებულნი გახდნენ სოფელი დაეტოვებინათ. გვიან ღამით დამცველთა ნაწილმა დატოვა ხალდე და ჩრდილოეთ მხარის გაუვალი კლდეებით გავიდა ალყიდან. 28 აგვისტოს დილით სოფელში რუსეთის ჯარის და მილიციის ნაწილები შევიდნენ. მესანგრეებმა სოფლის ყველა სახლი და კოშკი ააფეთქეს, რომლებიც არტილერიას გადაურჩა. მათ ასევე გაძარცვეს და დაანგრიეს სოფლის ცენტრში მდგარი მერვე საუკუნის ეკლესია. ცეცხლი წაუკიდეს ყანებს, დაიტაცეს და დახოცეს შინაური პირუტყვი. მთებში გასული აჯანყებულები მათი ოჯახების დაპატიმრების გამო იძულებულნი გახდნენ მთავრობას ჩაბარებოდნენ. აჯანყებულები სამხედრო საველე სასამართლომ გაასამართლა ქუთაისში. მათ დასაცავად სასამართლოს ესწრებოდნენ ქართული საზოგადოების თვალსაჩინო წარმომადგენლები: აკაკი წერეთელი, ლუარსაბ ლოლუა, დავით ლორთქიფანიძე, ნიკო ნიკოლაძე, რომელმაც ოთხი მსჯავრდებულის ჩანახატი გააკეთა. სასამართლოს მსვლელობისას აკაკი წერეთელმა ხალდეშელებს ჰკითხა: თქვენ იცოდით, რომ მარტონი იყავით ამხელა იმპერიის წინააღმდეგ. გქონდა აზრი თქვენ ბრძოლას? ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, თავადო. უპასუხეს სვანებმა. Именем Его Императорского Величества Александра II, Божией по священствующей милости императора и самодержца Всероссийского, გასამართლებული იყვნენ: ჩაპი გასვიანი, მიესაჯა ჩამოხრჩობა, შეეცვალა ციმბირში სამუდამო კატორღით. გეგი ჩოფლიანი, მიესაჯა ჩამოხრჩობა, შეეცვალა ციმბირში სამუდამო კატორღით. გურმაჩ გასვიანი, მიესაჯა ჩამოხრჩობა, შეეცვალა ციმბირში სამუდამო კატორღით. ბუღა ივანესძე გასვიანი, მიესაჯა ჩამოხრჩობა, შეეცვალა ციმბირში სამუდამო კატორღით. ბუღა გეგისძე გასვიანი, ბექა ჩოფლიანი, გიორგი გასვიანი, კაციანე გასვიანი, ბადილ ჯოხაძე, გუა გასვიანი, ბექა გასვიანი, შახან გასვიანი, ჩარგაზ ჯოხაძე, კაციანე გასვიანი, ჩოფა ჩოფლიანი, მომი ჩეგიანი, ხეჩდუ ჩეგიანი, გუა ჩეგიანი, ესპანდრ ჯოხაძე, ლემინ ჯოხაძე, გიორგი ჩოფლიანი, ზურაბ ჯოხაძე, ერკმან ჩოფლიანი, გიორგი ჩოფლიანი, ზურაბ გასვიანი. მიესაჯათ ციმბირში სხვადასხვა ვადით კატორღა, სამუდამოდან დაწყებული. ხალდელების ყველა ოჯახი რუსებმა ხელში ვერ ჩაიგდეს. მომის უფროსი ძმის ივანე დათასძე ჩეგიანის ოჯახმა გაქცევა შეძლო და ქვემო სვანეთში ჩოლურის თემში ცოლოურებს კვასტიანებს შეაფარა თავი. კვასტიანებს თემად ჯახშერები ერქვათ. ივანე კატორღას გალფხაანებმა, გარდაფხაძეებმა გადაარჩინეს, რომლებიც იმ დროს ჩოლურის თემს განაგებდნენ. ასევე ჩოლურის თემს შეაფარა თავი გასვიანების სამმა და ჩოფლიანების ორმა ოჯახმა. ალი გარდაფხაძემ ისინიც დაიცვა და კატორღა ააცილა. ხალდეში დასახლება იკრძალა. სოფლის დასახელება ახალი იფრალით შეიცვალა. მაგრამ ხალდელების ბრძოლას უკვალოდ არ ჩაუვლია. რუსებმა ხელი აიღეს მიწების დაბეგვრაზე. ასე გადაარჩინეს ხალდელებმა სვანეთის მოსახლეობა მიწების დაბეგვრას. იმპერატორ ალექსანდრე მეორის სიკვდილის შემდეგ ახალმა იმპერატორმა ალექსანდრე მესამემ მოხსნა აკრძალვა და გასცა ხალდეს მიმდებარე მიწების დამუშავების ნებართვა. დასახლებაც შესაძლებელი გახდა, ოღონდ სახლები მიწის დონეზე მაღლა არ უნდა ასულიყო. ამგვარად გაჩნდა მიწურები, სადაც ხალხი ცხოვრობდა. კატორღის მოხდის შემდეგ ციმბირიდან დაბრუნდა მომი ჩეგიანი. ციმბირში გაგზავნილთაგან მხოლოდ ის და ჩოფა ჩოფლიანი დაბრუნდნენ შინ. მომი ჩეგიანმა იპოვა თავისი ცოლი და ვაჟიშვილი. დაუბრუნდა ხალდეს და იქ დასახლდა. მან დარაზმა ჩეგიანები, გასვიანები, ჯოხაძეები და ჩოფლიანები. მომის ინიციატივით მათ ხელახლა ააშენეს მაცხოვრის ეკლესია და აღადგინეს ხალდე. დაიწყო ამ გაუტეხელი სოფლის ახალი სიცოცხლე. კავკასიისთვის ბრძოლა განახლდა, ფრთები შეისხა შხარამ. ხალდეს მერცხლები ისევ მომრავლდნენ, ისევ გრძელდება ბრძოლა. ვერ დააჩოქეს ამაყი სული, ვერ დაიმონეს ვერა, ხალდე შელებო არ დაიხიოთ, არ დაიხიოთ არა. სოფელი თანდათან აღდგა. მომი ჩეგიანი მრავალი ხელობის ოსტატი და მასწავლებელი იყო. ის 1898 წელს დაიღუპა ხიდის მშენებლობისას. მომი ჩეგიანის დაღუპვას სტატიით გამოეხმაურა თბილისში გამომავალი რუსულენოვანი გაზეთი კავკაზი. სტატიაში აღნიშნული იყო მომი ჩეგიანის საქმიანი თვისებები. პირველი აღდგენიდან დაახლოებით 100 წლის შემდეგ ეკოლოგიური მიზეზების გამო საქართველოს მთავრობამ ხალდეს მოსახლეობა გარდაბნის რაიონში ჯანდარაში ჩაასახლა. დაახლოებით 10 წლის შემდეგ დაიწყო ხალდეს მეორე აღდგენა. პირველი წინაპართა ნასახლარს ქალბატონი ლარისა ჯოხაძე დაუბრუნდა. იმ აბრამ ჯოხაძის შთამომავალი, რომელიც აჯანყების დროს დედამ აკვნით გაიყვანა სოფლიდან და გადაარჩინა. ქალბატონ ლარისას სხვებმა მიბაძეს და ხალდე ხელახლა აღდგა. ახლა უკვე სამუდამოდ, როგორც ქართველი კაცის სიმამაცის და შეუპოვრობის ერთი სიმბოლო. ვით ირმის რქები მონადირის ქოხს, ანუ ეშვები გარეულ ტახის, ვით ძველი თოფი ძველ სპარსულ ნოხს ჩვენის კოშკები უშგულს და ლახირს, მზე გადიღალა და გადიხარა, ღამეს უკოშკო ხალდეში ვათევ, შენ რქამოტეხილს გავხარ წიქარას, შენ ვინ დაგტოვა უკოშკოდ ხალდე, თავგაჩეხილი ლაჩრულ მზაკრობით, გადაჯეგილი დალურსმულ ჩექმით, ვერ გახყურებ ხარ წარსულს მადლობით, წარსულს გალომპულს ნისლით და ლექთმით, მაგრამ დღეის დღეს გუგუნებ ლილეს, არც ხვალინდელ დღეს გახყურებ მრუდედ, ბურჯ ლანქერებში გახერხილ ტინებს, ისევ ჰკიდიხარ არწივის ბუდედ. ქუხრებს აბოლებს სქელი ბოლქვებით, გაქვს ყალიონი გაჩრილი პირში და კვლავ ბღავიან შენი ჯოგები აილამას და თეთნულდის ძირში.